ჯერად გავსდეთ ჩვენი ქვეყნის ფარგლებს უცხოეთში ყოფნისას ალბათ ყველაზე ემოციური მომენტი ქართველ ემიგრანტებთან შეხვედრა არის და სწორედ აი მათ ემოციებს სურვილებს და მონეტრების წუთებს გაგვიზიარებს ახლა ანი გიუნტერი იტალიის ქალაქ ლა მარტელადან და სწორედ მათ დავუთმობთ კვლავ ეთერს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ამჯერად უკვე ვიმყოფებით ქალაქ ლა მარტელაში და აქაც ქუჩაში უამრავი ხალხო რა ხდება? ჩვენი ლამაზენ! აი მე რა გავაკეთო? ხახო ნახეთ რა ხალხრაულობაა და კიდევ უფრო მეტი ემიგრანტი ჩვენ გველოდება, მაგრამ თავარი არის ერთი რამ, რომ მათ ელოდებიან ასევე საქართველოში. უნდა ავიდეთ ზემოთ, რომ დანარჩენებს გავესაუროთ. ხო არ გეწყინებათ, რომ ვიჩქაროთ? ჩვენი მობრძანება. მადლობა დიდი, აბა წავედით. მე პირადად ცრემს ვერ ვიკავებთ, რომ იმდენად დიდი სიტყვა ვიგრძენი ვარ. მოგესალმებით ხახო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ ძალიან დატვირთული სამშო გრაფიკის მიუხედავად შეიკრიბეთ ჩვენთვის. მოგვიყვევით თქვენ შესახებ. მოგესალმებით, მე ვარ ფიქრია კუჭუხიძე, ქალაქ ბარიდან 15 წლიან ემიგრანტობას ითვლის ჩემი აქ ყოფნა, ვარ საემიგრაციო წარმომადგენელი და აქ შეკრებილი არის ძირითადად მატერის საემიგრაციო და ამავდროულად ბარიდან ჩამოსული მოწვეული საპატიო სტუმრები და სიტყვას გადავცემ სალამე ქურაზმედიან. ხო, სალამე, ძალიან დიდი წვლილი აქვს, როგორც ვთქვი, ხელოვანიც არის, ხო, რაღაცა ხელნაკეთ ნივთებს ვამზადებ, მოიცავს ეს ყველაფერი დეკორატიულ სანთლებს, სურნელოვან ნატურალურ სანთლებს, საპნებს, ეპოქსის და ყველა სხვადასხვა ნივთებს და მადლობა გიხდით დღეს აქ მოგზანებისთვის. თავარი საქმიანობა მე მგონი არ უნდა გამოგჩეს, ხო თქვენი რა? ორი არაჩვეულებრივი. როგორია იყო დედა ემიგრაციაში და მოდით რა ამას ვერ გავაუვლით გვერდს, ხო როგორია იყო დედა როცა ხარ შვილებისგან შორს? ვიცი რომ ძალიან ძნელი ამაზე საუბარი, მაგრამ ძალიან დამწუხრებელი. და ჩვენ ემიგრანტები საქართველოს მოღალატეები არა ვართ, ჩვენ პატარა მხრებზე დგას მთელი საქართველო. მე თვითონ პოეტი ვარ და აი ნუ რა ვქნა. მოკლედ აი თვალცრემლიანი ხალხი, სამწუხაროდ ძალიან ჭარბად არის აქ. ქალტონო ინგა, რა სიტყვით საქართველოს? მიყვარ ხართ გულში. ჩვენ უთქვენოდ არ შეგვიძლია ცხოვრება და ვიქნებით ბედნიერები, როდესაც დავბრუნდებით. ძალიან მიყვარ ხართ, დიდი მადლობა თქვენ. მაყურებელთან დიდი ბოდიშის მოხდით, უნდა დავსვა შეკითხვა, რომ პასუხი ალბათ ცალსახა, რა გენატრებათ ყველაზე მეტად საქართველოს? საქართველოს შეგვენატრება ჩვენი ოჯახი, შვილები, შვილიშვილები, საქართველოს მიწა, წყალი. 6 წელია აქ ვარ და ძალიან მენატრება, ძალიან მენატრება. და ემიგრანტი ბავშვი, აბა მითხარი, რომ შეხარ ხნეთ მხიარულად და რა მოგწონს ყველაზე მეტად იტალიაში? ყველაფერი მომწონს მე იტალიაში, უფრო სწორად მომწონს მათი ტრადიციები, მათი სამზარეულო და მათი ლაპარაკი. ფინეს რამე დარჩეს? მე გეტყვით, რომ ემიგრანტი ეს ის ადამიანია, რომელმაც საკუთარი თავი გაიმეტა და ის ჩამოდის აქ და არის მხოლოდ სახელი, გვარი და ერთ სამგზავრო ჩემოდანი. ის აბსოლუტურად ცხოვრობს სხვა ადამიანის ცხოვრებით და მე მივმართავ ყველას, რომ ეს ადამიანი არის ძალიან დასაფასებინი, რადგან მან საკუთარ ცხოვრებაზე, საკუთარ თავზე უარი თქვა. ჩვენ გვინდა აქედან მოვეფეროთ ჩვენ საქართველოს, ჩვენმა ერმა უნდა იარსებოს. მე მინდა რომ მოგეფერო და მინდა რომ მხოლოდ სიხარულის ცრემლები დავინახო. ხახო მართლა ძალიან ემოციურია, მე ამ ხალხთან ერთად ვატარებ დროს და ამიტომ ვიცი მათი ტკივილი. თუმცა ახლა სიხარულის დროა და უნდა გადავინაცვლოთ დაჯილდოების ცერემონიალზე, რომელიც ვფიქრობ რომ რაღაცა წამახალისებელი იქნება, ხო? წავედი დაჯილდოებაზე ყველა ერთად.